საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. გამარჯობა. დღეს განვიხილოთ მოთხრობას ფარშავანგი. ფარშავანგი ფრინველია, რომელიც საქართველოში არ ბინადრობს. ჩვენ მისი ნახვა შეგვიძლია მხოლოდ ზოოპარკში, ხანდახან ადამიანებს ეზოებშიც ყავთ თავისი ეზოების გასალამაზებლად. ძირითადად ფარშავანგი მთელ მსოფლიოში გავრცელებულია აზიიდან, შეიძლება ითქვას ინდოეთიდან. იგი იკვებება ჩვეულებრივი ფრინველი გახლავთ, ქათმის მსგავსი, მაგრამ სილამაზით გამოირჩევა. იკვებება ისევე როგორც ჩვეულებრივი ქათამი მარცვლეულით, ბალახის თესლებით. რა თქმა უნდა, გარეული ფრინველია. ბინადრობს მდინარის ნაპირებში და ბუჩქნარებში. კიდევ ვიმეორებ, საქართველოში მისი ნახვა მხოლოდ ზოოპარკში შეგიძლიათ, ზოოპარკში შეძლებთ. ახლა კი დავიკითხოთ მოთხრობა და რა ინფორმაცია გვაქვს მის შესახებ, გავეცნობით. ფარშავანგი. ეზოში ფარშავანგი დადიოდა. ამაყად, საუცხო სანახავი იყო. დრო და დრო ბოლოს მარაოს ავიჩლიდა. მზის სხივებზე აელვარებდა თვალის მომჭრელი ფერები, თუმცა ზოგჯერ უსიამოვნო ხმით გაჰკიოდა. ამ ინფორმაციიდან დადასტურდა ის, რაც მე წეღან გითხარით. ფარშავანგი მართლაც საოცრად ლამაზი ფრინველია, მას აქვს ბოლო, რომელსაც პერიოდულად შლის და მის ნახვას ნამდვილად არაფერი სჯობია. საუცხო სანახავია, ვამბობს ავტორი. იგი ხშირად არ შევერჩეხდებით ამზეთ ლამაზ სანახაობას. მარალს ავიჩლის თავის ბოლოს და თვალის მომჭრელი სხივებით ელვარის მზეზე. იგი მკვეთრი შეფერილობა აქვს და მზეზე მისი ბუმბული საოცრად ბრწყინავს. თუმცა ერთი ინფორმაცია ახალია, ეს გახლავთ, უსიამოვნო ხმით გაჰკიოდა. ისე იგი ფარშავანგს თურმე უსიამოვნო ხმა ჰქონებია. იქვე გზაზე ორი კაცი მიდიოდა. დაინახეს ეს საოცარი ფარშავანგი ფრინველი და მოჯადოებული უყურებდნენ. მონუცხოულებით შესკეროდნენ ამ სანახობას. მართლა ძალიან ლამაზია იგი, როდესაც მარაოსავით გაშლის ბოლოს. რამშვენიერია, თქვა ერთმა. შეხედე რა ლამაზად უბჭყვიალებს ყელი, ხან მწვანე დუჩანს, ხან ტრედისფრად, ხანაც ოქროსფრად. თავზეც როგორი დიდებული გვირგვინი ადგას. ახლა მის ბოლოს დააკვირდი. არა, ამაზე ლამაზი ფრინველი ქვეყნად არ არის. არც ისე ლამაზია შენ რომ გგონია. დააკვირდი რა უშნო ფეხები აქვს, თანაც როგორი საზარელი ხმით ყვერის, უპასუხა ამხანაგმა. გამლელების საუბარს გოგონა მოჰკრა ყური და გაუცებულმა კითხა დედას. რომელი ამბობდა მართალს? არც ერთი, ორივე ტყუილს ლაპარაკობდა. ერთი ფარშავანგში მხოლოდ კარგ მხარეს ხედავდა, მეორე კი ცუც, უპასუხა დედამ. თქვენ როგორ ფიქრობთ, რომელი იყო მართალი? ფიქრობ ალბათ დედა. მან ობიექტურად შეაფასა ფარშავანგი. მართლაც ფარშავანგს საოცრად უსიამოვნო ხმა აქვს, თანაც მოკლე ფეხები და ყელიც ცოტა დაბალი აქვს, ამბობს ავტორი. მაგრამ იმდენად ლამაზია, რომ მისი სილამაზე თვალს ჭრის და ის, რაც დაინახა მეორე მგზავრმა ადვილად დასანახი, შეიძლება არ ყოფილიყო პირველისათვის, რადგან მან ყურადღება მხოლოდ მის სილამაზეს მიაქცია. დიახ, დედა სწორად შეაფასა ერთი მგზავრიც და მეორე მგზავრის და სწორი დასკვნა მან გააკეთა. შეიძლება ითქვას, რომ ყველა მოვლენას, ყველა ფაქტში ჰქონდეს დადებითი, აქვს დადებითი და უარყოფითი მხარე. ჩვენც ასევე უნდა დავინახოთ მისი როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი მხარე. როდესაც თქვენ რაიმე გადაწყვეტილებას იღებთ, აი ამ შესახებაც უნდა იფიქროთ. თქვენს თითოეულ გადადგმულნაბით რა როგორი შედეგი შეიძლება მოყვეს. შესაძლოა იყოს რაღაც პატარა უარყოფითიც, მაგრამ უფრო მეტი დადებითი შედეგი მოყვებოდეს მაშინ. ასეთი ნაბიჯის გადადგმა მისაღებია. გაითვალისწინეთ ეს რჩევა, რომელიც იაკობ გოგებაშვილმა ამ პატარა მოთხრობის დახმარებით მოგცა. ყოველთვის ყველა ფაქტი, ყველა მოვლენა, ყველა საგანი შეაფასეთ ისე, როგორც ობიექტურობა მოითხოვს, თავისი დადებითი და უარყოფითი მხარეებით.
აქ დავამთავრო ჩვენი საუბარი, გემშვიდობებით.